რამოდენიმე დღის წინ, რამოდენიმე კვირის წინ პრეზიდენტმა გააჟღერა მთავარი მიმართულებები იმ სიახლეების, რომელსაც ჩვენ თავაზობთ საზოგადოებას განათლების სფეროში. Მინდა თქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ჩვენთვის წელს, ჯანდაცვა და განათლების სფერო. მთავარი მიმართულება განათლების სისტემის რეფორმის არის ის, რომ ბავშვმა უნდა იაროს სკოლაში და სკოლაში მიიღოს ის განათლება, რომელსაც ჰქვია ზოგადი განათლება. წელიწადნახევარში, ანუ 2011 წელს ივნისში ბავშვებს მოუწევთ მინიმალური კომპეტენციის ჩაბარება იმისათვის, რომ მიიღონ ატესტატი. ჩვენ გვესმის, რომ ამ წუთისთვის ჩვენ არ აგვაქვს ისეთი ზოგადი განათლების სისტემა, როგორც უნდა იყოს და შეესაბამოდეს ჩვენ ქვეყანას. ამიტომ კომპეტენცია იქნება მართლა დაბალი. დღესდღეობით საქართველოს მთავრობა აწარმოებს მოლაპარაკებებს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების დადებასთან დაკავშირებით. მაგრამ ამ ხელშეკრულების დადებამდე საქართველოს მთავრობამ უნდა შეასრულოს გარკვეული წინაპირობები. და ერთ-ერთი წინაპირობა, რომელიც ევროკავშირის მხრიდან იყო მოთხოვნილი, ეს არის დამოუკიდებელი თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის სააგენტოს ორგანოს ჩამოყალიბება.